Rogorunda Gashukos, Mediums in a search and Rampania, Regulatist, SB Earth, Russia, Mukmed, the Bamouts of Lebibal de Bulli Arian, Titan Ram, Den Mepiroba. While it's nobly doctor, but Omunitatsevis, Ernuric Omissis, Mirtadreni, Regulatsevis, Uzrunal Obstuara, Amtsevis, that's in a search and operate Chitaus upon the Obir Tour Medias. Journalist and Natalie Michnos from Ara Radran, Cartuli Medis, Problema Ara Sardi, that's your droid, Radan Atileba Aramet, Censura, the Tendency Europa. Archivnebamde, ormuzda ati dghis ganmalobashi media organizatsiebma saarchivno periodchi dadgenili tsesebi unda daitsvan. Am tsesebs mauzqeblobis kanontan ertad saarchivno kodeksits aregulirebs. Mediis tsarmadgenlebs upleba arakt. Chairion saarchivno komissiis funktsiebsa da sakmianobashi. Gavlena moaxtinon amomrchevelta mier nebis tavisupal gamovlinebaze. Agitatsia gauzion amomrchevels romelime saarchivno subyekti sasardeblot an satsinaagmdegot. Ataron romelime saarchivno subyekti simbolika da nishani. Am წესების პარალელურად ტელევიზიებს საარჩევნო სუბიექტებისთვის ფასიანი და უფასო სარეკლამო დროის თანაბრად განაწილება მოუწევთ. Თანაბარი უნდა იყოს ტარიფიც, პოლიტიკური რეკლამის დრო კი ერთდღიანი მაუწყებლობის 15%-ს არ უნდა აჭარბებდეს. წესების დარღვევა ფინანსური სანქციებით ისჯება. Ისეთი ვალდებულებების შეუსრულებლობისათვის, როგორიც არის მაგალითად აგიტაციასთან დაკავშირებული ან პოლიტიკური რეკლამის განთავსების წესის დარღვევასთან დაკავშირებული დაუშვათ ვალდებულებები და სანქციები, ამ შემთხვევაში ფინანსური სანქციები იწყება 500 ლარიდან და 5000 ლარამდე აღწევს. Წინასაარჩევნო პერიოდს მონიტორინგს რამდენიმე საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაცია გაუწევს, მათ შორისაა სამართლიანი არჩევნებიც. Ორგანიზაცია მორი განგარიშს რამდენიმე დღეში წარმოადგენს, თუმცა საბოლოო შედეგები საარჩევნო პერიოდის დასრულების შემდეგ გამოქვეყნდება. Მედია მონიტორინგის მთავარი მიზანი არის ის, რომ უბრალოდ დავინახოთ, თქვათ, პრესა ყველაზე მეტად რომელ საარჩევნო სუბიექტებს აშუქებს, არის თუ არა ნეგატიური ან პოზიტიური, ან კვეთრად ნეგატიური, კვეთრად პოზიტიური ტონი რომელიმე პოლიტიკური სუბიექტის მიმართ და ხომ არ ხდება, თქვათ, რაღაც ფარული რეკლამირება რომელიმე საარჩევნო სუბიექტის. Მხოლოდ დადგენილი წესების დაცვა საკმარისად არ მიაჩნია ჟურნალისტ მერაბ მეტრეველს. Ის ფიქრობს, რომ მედიაში მთავარ პრობლემად თვით ცენზურა და ტენდენციურობა რჩება. Ყველა პარტიის საარჩევნო პროგრამის წარმოჩენილ საშუალებას მიცემ იმისთვის, რომ აი უცხოელმა დამკვირვებლებმა მოიტრება თქვან, რომ აი ყველა პარტიას მისცეს თანაბარი საშუალება, მაგრამ ხელისუფლება თუ რაიმე უკანონობას ჩაიდენს, ისინი არ წავლენ და არ გამოიძიებენ ამას. Მედისთვის დამატებით რეგულაციებს ამარჩევნებამდე ცენტრალური საარჩევნო კომისია ადგენდა, ახლა კი მას კომუნიკაციების ეროვნული კომისია შეცვლის, რომელიც მედიის მონიტორინგს თვითონვე განახორციელებს. Საარჩევნო მედია რეგულაციები საჯაროდ 15 აგვისტომდე გახდება.